რაჭი ეხება ნიკოტინის რაოდენობას სითხეში. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სიგარეტი ძალიან დიდი დოზით არის ნიკოტინი, და ადამიანი მიჩვეულია უკვე ნიკოტინი მიიღოს ძალიან დიდი დოზებით, როდესაც ის სიგარეტს ეწევა, შესაბამისად ჩვენ ჩანაცვლებას როცა ვაკეთებთ, დიდი დოზით უნდა მივაწოდოთ ნიკოტინი ორგანიზმს. ეს არის 32, მე მაგალითად ვიწყებდი 32-ით, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვეწეოდი, ძალიან მაგარ სიგარეტებს ვეწეოდი. შესაბამისად მე გამომივიდა გადმოსვლა ვეიპინგზე მხოლოდ მაშინ, როდესაც დავიწყე სითხის მოხმარება, რომელიც იყო 32 მილიგრამი ნიკოტინი. და მე არ ვამბობ სალთ ნიკოტინს. მაშინ სალთ ნიკოტინი საერთოდ იყო მე, როცა დავიწყე. ჩვეულებრივი ნიკოტინი. შემდეგ უკვე ნელ-ნელა დავაკელი ნიკოტინის რაოდენობა სითხეში, ანუ ჯერ გადმოვედი 24-იანზე, მერე გადმოვედი 12-იანზე, მერე გადმოვედი 6-იანზე. ეს მოხდა ძალიან სწრაფად. სითხეში, რომელსაც მე მოვიხმარდი, იყო 6 მილიგრამი ნიკოტინი. ეს მოხდა დაახლოებით 2 კვირიდან 6 კვირამდე. შემდეგ გაგრძელდა, რა თქმა უნდა, შემცირება ნიკოტინის დოზის ჩემ სითხეში. მაგრამ ამას უკვე გაცილებით მეტი დრო დასჭირდა, უკვე რამოდენიმე წელი დასჭირდა და ბოლოს უკვე რამოდენიმე წელია დაახლოებით, ჩემ სითხეში არის 0.5 მილიგრამი ნიკოტინი. ანუ ნიკოტინის დოზას მე იმდენს ვიღებ, რომ ჩემმა ორგანიზმმა არ განიცადოს ნიკოტინის შიმშილი, ანუ ლომკა არ მქონდეს საერთოდ ნიკოტინის, და ამავდროულად ნიკოტინი უარყოფით ზემოქმედებას არ ახდენდეს ჩემ ორგანიზმს. თუ თქვენ შეძლებთ რომ დაახლოებით 2 კვირის მანძილზე სიგარეტი არცერთი ღერი აღარ მოწიოთ და იყოთ მხოლოდ ვეიპინგზე, ჩათვალეთ რომ თქვენ თავი დაანებეთ სიგარეტს. ყველა ადამიანს აქვს თავისი გამოცდილება, მე მაქვს ჩემი გამოცდილება, რომელსაც ვაზიარებ. სხვას თავისი გამოცდილება აქვს, რომელიც შესაძლებელია სულ სხვანაირი იყოს და მერე ის თავისას აზიარებს. და დამწყები ირჩევს მერე უკვე, რომელი მოერგება თვითონ მას, რადგან ეს თემა სიგარეტიდან ვეიპინგზე გადმოსვლა არის ძალიან ინდივიდუალური. და თუ იქნება ესეთი მომენტი, რომ თქვენ ისევ სიგარეტის მოწევა გინდათ, მაშინ მიმართეთ ნარკოლოგს, იმიტომ რომ მხოლოდ ნარკოლოგს შეუძლია თქვენ მოგცეთ კომპეტენტური რჩევა ამ საკითხში.